Ho chiesto a tutte le compagnie 10 euro di campagna esco a canasce in era simbastini schnostrom tfeshi orger sagamos eterschi tsxamis atsada 30 tsutze erti sati am gadatsa mis fargabshi mavzadebul diskussiebs da etmoba kartvelobas gvartmeben miti romelis qolaze khshira dzhkves evropastan mimartebit mitebi evrokavshirda sakartveloze evropis arasori gavlenis shesakheb esis sakitkhia romis aktualurobats qoveldghivrad mtsavdeba imfonze rodzesats sakhamtsipos gaachnia proevropuli politika Anti-europei mi გავრცელება iscritto, sasgado bisgarco, linea, azile, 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 Dreschen, Gadacemis, Umreptan, Mokalake, Lexova, Liortanda, Sopio, Rezrichenko, Stanetta, Cevestevit, Detal Rod Gavia, Ortiz, Zirita, Dimitevirat, Europa, Europa, Sadaur, Kashir, De Basave, Cevestevit, Argument, Ebit, Maximal, Rod Gava, Karskrot, Arnesto, Limitevida, Bogat, Odoz, Ori, Informatia, Real, Obisce, Sahem. Manam de Kim, Nahod Gamuk, Itua, Ramitevia, Garcele, Bulicen, Sazgado, Bashi, Europa, Sada, Euro, Kashir, Sahem. დაბრუნდებით ეთერში და საუბარს განვაგრძობთ სტუმრებთან ერთად. Გვართმევს უარა ევროპა ქართველობას. ევროპა ქართველობას, აუ, ჩემი აზრით არ გვართმევს. ევროპა არასდროს დაგვაკარგვინებს, ჩვენ ევროპის რაც უფრო ევროპისკენ წავართმით, უფრო მოგებაში ვიქნებით. Რა თქმა უნდა. Აი, მაგალითად, აი პირველ რიგში ეს მთელი ამბები როა, აი გეის პარადები და მთელი ამბების ჩატარება რო უნდა და ჩვენებს თავისუფლად იქაც კარგად მოექცნენ და აქაც როგორც არა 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 პირიქით თუ ბევრ რაღაცაში გვეხმარება ევროპა და თუ გვინდა რომ განვითარდეს და უფრო სიახლეებს შემოვიდეს ევროპისკენ და წაგვივიდეს ორიენტაცია ეწინააღმდეგება თუ არა ევროკავშირი ჩვენს რელიგიას არ ამგონი არ ამგონი იმიტომ რომ ერთი რელიგია რელიგია არის და პოლიტიკა პოლიტიკა არის სულთან გასხოვდება. ჩემი საზრით არ მოეწინააღმდეგებოდეს. არ ამგონია ეს მაგაზია. დიახ, რატომ? Ну, რელიგიასთან რა შუაში არ უკავშირთან კავშირი, აფერ შუაში არ არის. არა, რა თქმა უნდა, პირიქით თავისუფლება. ჩვენ, ანუ თუ ადამიანი რელიგიურია, რა შეეწინააღმდეგება? თავის აზრი ყოველას უნდა გააჩნდეს, რაც არ უნდა მოხდეს. ესე გავლენას ამიან თანხდეს თავისუფლებული ჩემი აზრით არ ახდეს, იმიტომ რომ ვინც თვითონ ფიქრობს და რელიგიურია, მაგას ვერავინ ვერ შეუცვლის აზრებს, ვერც ევროპა და ვერც. როგორ ფიქრობს, გვართმევს თუ არა ევროპა ტრადიციებს? არა, არ გვართმევს. Რა, იმიტომ რომ ანუ მაინც ხო ვითარდებით, ტრადიციები რჩება ასე თუ ისე და ეხა ევროპასთან დაახლოება ტრადიციებს ვერ დაგვართმევს ჩემი აზრით, პირიქით. ანუ პირიქით არა, მაგრამ წართმევით არ დაგვართმევს. თვითონ ხალხი წაართმევს თავის ტრადიციებს, თვითონ წაართმევს, თორე ვერც ერთი პოლიტიკური და ვერც ერთი სხვა რაღაც არავინ არ წაართვის, ხალხმა თვითონ უნდა დაიცვას თავის ტრადიციები. ეგ არის, წამთმევი არავინ არის, შენ თვითონ თუ არ დაივიწყე. ეგ არის. ქართველობას გვართმევენ? ქართველობას გვართმევენ რუსეთი, სხვა არაფერი. ევროპა არ სჭირდება, რა სჭირდება იმას, შენი ენა და შენი მოღწევობა საქართველოს. იმას არ ასჭირდება. იმას სხვა ინტერესები აქვს. Ну, ევროპა იყოს ერთად. ევროკავშირი თუ ჩვენი სურვილი არის, არ დაგვაკარგინებს ახლა. თუ ჩვენ მოვიდომება და ჩვენ დავიცვათ ჩვენს ეროვნებას და ჩვენს წესკანონს, ჩვენი ერი არ დაიკარგება. მოგესალმებით, ბატონო სოფიო, ბატონო ლექსო, მადლობა გიგდით პირველ რიგში იმისთვის, რომ ხართ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები. მოგესალმებით. მადლობა თქვენ. თავდაპირველად ქალბატონო სოფო დავიწყებ თქვენგან, რომ შევეხოთ მითების გავრცელების დატვირთვას, რისი მიღწევაა შესაძლებელი მითების გავრცელებით და რა ფენომენია ეს და რა სამოგზოგადოდ შეხება? მადლობა ძალიან დიდი მოწვევისთვის. პირველ რიგში მინდა აღნიშნო, რომ ჩემი აღნიშნულ თემაზე სასაუბროდ თქვენგან მოწვევა არის ძალიან დიდი პატივი, თუმცა ვთვლი, რომ ამ საკითხში ჩემი, ასე ვთქვათ, კომპეტენტურობა იქიდან გამომდინარე, რომ ვთქვათ, ეს ამ მიმართულების სწავლობის სამაგისტრო ფაკულტეტზე, სამაგისტრატურაზე, მეტნაკლებად მოკლედ და იქიდან გამომდინარეც, რომ ვთქვათ, პრაქტიკულადაც ევროპასთან ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში აქტიურად ვურთიერთობ. ვესწრები, რომ ვთქვათ, ეს გადაცემა იყო საინტერესო და ჩემი, ასე ვთქვათ, პირადი შეხედულებები, გამოცდილებები
შესახებ მოგიყვეთ და მივესალმები ლექსოსაც, რომელსაც ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ვიცნობ ერთად მუშაობდით და სასიამოვნოა ჩემთვის, რომ მასთან ერთად ვარ სწორედ ამ შენი გადაცემის სტუმარი. რაც ეხება მითებს, ბუნებრივია ეს თემა ზოგადად ბოლო დროს განსაკუთრებით აქტუალურია და ძალიან მიხარია, რომ უფრო ასე ვთქვათ, ახალგაზრდა თაობაში ძალიან ზუსტი და სწორი გაგება ხდება. როგორ მუშაობს, ვთქვათ, საბჭოთა პერიოდიდან მოყოლებული პროპაგანდა და როგორ დარჩა კვალი ჩვენს უფროს თაობაში, ნუ მეტნაკლებად ჩემს თაობაშიც კი ეს გავლენა. პროპაგანდა ზოგადად ძალიან დიდი მანქანა იყო, რომელმაც ჩამოაყალიბა რაღაცა ფორმით მითები და გარკვეულწილად ასე თქვა ჩვენს იდენტობაზეც კი იმოქმედა. თუმცა დღესდღეობით მართლა ვთვლი, რომ ახალგაზრდა თაობას, ანუ ჩვენს მომავალ თაობას აქვს წვდომა, ასე თქვა, დამოუკიდებელი ინფორმაციაზე და საშიშროება, რომ ისინი ამ მითების მსხვერპლნი არიან, ნაკლები. ალექსო, იგივეს კითხავ, შენ საკმაოდ საინტერესო იქნება, რომ მოქალაქის პოზიციიდან მითების გავრცელების დატვირთვას ის მიღწევა შესაძლებელი, მოკლედ. მოდი, მოგესალმები შოთა, მივესალმები სოფოს, ძალიან დიდი მადლობა, მართლა ძალიან მნიშვნელოვანია და დიდი მადლობა პროექტს, რომელსაც შეუერთდა ტელეკომპანია დია, ვფიქრობ, რომ ყველა მედია საშუალებამ უკაცრავად უნდა გამონახოს იმისთვის, რაღაცა მცირე რესურსი პოტენციალი, საეთერო დრო და მოახერხონ იმას, რომ ქვეყნის სამომავლო პერსპექტივას, რომელიც უკავშირდება პირდაპირ ევროკავშირის დასავლურ ინტეგრაციას, რა თქმა უნდა, დაუთრომონ რაღაცა დრო და სივრცე და რა თქმა უნდა მეტი ადამიანი იყოს ჩართული. ჩვენ ძალიან ბევრს საუბრობთ, სწავლობთ, ვესტერებით უამრავ დისკუსიას, ლექციებს, ტრენინგებს, რომელიც ხელს გვიწყობს იმაში, რომ განვითარდეთ უფრო მეტად, გავიგოთ, რასთან გვაქვს საქმე და რა არის რეალურად მომავალი, როგორი იქნება საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანების შემდეგ და ესეთი ადამიანების ჯგუფი სამწუხაროდ ძალიან ცოტა ვართ და მეთანხმები ალბათ სოფორომსაც გვაქვს მსგავსი აქტიური სურვილი იმის, რომ ვიყოთ ესეთ პროცესებში ჩართული, თუმცა რაც უფრო მეტი ადამიანი ჩაერთობა და რატომ ამოფამას თუ კი სხვა მედია საშუალებებით მოგბაძავენ და მსგავსი მიმართულებით გააკეთებენ რაღაცა კონკრეტულ გადაცემებს და მიიწვევენ მართლაც და რიგით ადამიანებს, აი მართლაც და იმ ადამიანებს, ვისაც პირდაპირ არის მიზანმიმართული ამ მითების გაგრძელება, რომელზეც ახლა ჩვენ საუბრობთ, ხო, უკეთეს ეფექტს მიიღებთ. რა შეა საქმე რეალურად რომ წარმოვიდგინოთ, ხო, საქართველოს დამოუკიდებლობა ყოველთვის იყო საფრთხის წინაშე, მას შემდეგ რაც საქართველოს ზოგადად არსებობს, ხო, ეს არის ქვეყანა, რომელსაც აქვს უდიდესი კულტურა და ჩვენი კულტურა პირდაპირ მოდის ევროპასთან ერთად, ანუ ჩვენ ცივილიზაცია ვითარდებოდა ევროპული ღირებულებების როგორც თვითონვე შემოქმედა, არა როგორც მეგობრად და არა როგორც პარტნიორად, არამედ ჩვენ თვითონ ვართ ევროპული განუყოფელი ნაწილი და ჩვენი კულტურა არის სრულიად ევროპული და მას შემდეგ რაც ბევრი რაღაცა გადავიტანეთ, რა თქმა უნდა, რუსეთის მხრიდან იქნება, აზიური ქვეყნების მხრიდან თუ სხვა აგრესიული ქვეყნების მხრიდან, რომელმაც ისტორიაში დაგვამახსოვრეს თავი, ბევრი რაღაცები თავისთავად შეიცვალა და ჩვენს გენეტიკაში დევს უკვე მიდრეკილება იმისკენ, რომ მოსალოდნელი მითები, რომლებიც რა თქმა უნდა არ არის ჰაერიდან მოტანილი, რომელიც რაღაცა კონკრეტულ საფუძვლებს თავისთავში ისტორიაში რა თქმა უნდა პოულობს, ესეთი მითები მეტნაკლებად ვრცელდება ზოგიერთ ადამიანზე, თუმცა ყველაზე ხაზგასმით და ყველაზე მნიშვნელოვნად აუცილებელი არის ითქვას ის, რატომ იქმნება და ვისგან იქმნება ეს მითები, რომელსაც ჩვენ ვსაუბრობთ. ცალსახაა და ამაზე აღარავინ არ დაობს ალბათ ის ადამიანები, ვისაც კონკრეტული ინფორმაციის წვდომა გააჩნია, რომ ინფორმაციები, რომელიც მითების სახით ვრცელდება, არის ჩვენს მიმართ მტრულად განწყობილი სახელმწიფოების მხრიდან. პირველ რიგში არ უნდა მოგვერიდოს და არ უნდა დავმალოთ ის ფაქტი, რომ ჩვენ ყავს მეზობელი სამყაროში ერთ-ერთი ყველაზე დიდი რესურსების მქონე ქვეყანა, რუსეთს გულისხმობ ამ შემთხვევაში, რომელიც პირდაპირ 200 წლის განმავლობაში, 200 მეტი წლის განმავლობაში ახორციელებს ჩვენზე აშკარა აგრესიას, ხო? ჩვენ გადავიტანეთ 2008 წლის ომი, გადავიტანეთ 90-იანი წლების ომი და გადავიტანეთ ის უბედურება, რაც პირდაპირ რუსეთის დამსახურება და პირდაპირ იმ მანკიერი ისტორიული გამოცდილების, რომელიც საბჭოთა კავშირთან გვაკავშირებს და დღესაც, როდესაც
როდესაც საქართველო უკვე 30-ე წელს ითვლის დამოუკიდებლობიდან და დღესაც როდესაც ჩვენ კატეგორიულად ქვეყნის მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა მხარს უჭერს ევროკავშირში დასავლური ინსტიტუციებში საქართველოს ინტეგრაციას ნატოში გაწევრიანებას ხო ამ დროს რუსეთი და მსგავსად აგრესიულად განწყობილი ქვეყნები მაინც არიშურებენ ენერგიას რომ საქართველოზე გარკვეული ტიპის ბრწყენები გააკეთონ საქართველოს რაღაცა აგრესია გამოუხატონ ავნონ თავისი დამოკიდებულებით და ეს დამოკიდებულება გამოიხატება სხვადასხვა ფორმით მათ შორის არის სამხედრო აგრესია რომელიც უნახეთ მათ შორის არის პოლიტიკური აგრესია მათ შორის არის ეკონომიკური სახის აგრესია რომელიც ემბარგოების სახით აი სულ ბოლოს ამზაფხულს ჩვენ ვნახეთ რომ რუსეთმა განახორციელა ფრენების შეწყვეტა საქართველოს მიმართ და ამ ყველაფრის პარალელურად ჩვენ უნდა მივიდეთ იმ დასკვნამდე რომ საქართველოს მთავარი პრობლემა არის ის რომ საქართველოს ებრძვიან სახელმწიფოები ამ შემთხვევაში პირველ რიგში რუსეთი რომლის ინტერესებში საქართველო როგორც ძლიერი თავისუფალი ევროპული დასავლური ქვეყანა არ შედის ინტერესებში და მათი ბრძოლის ერთ-ერთი მთავარი ინსტრუმენტი არის ისევ ის რომ საზოგადოების იმ ჯგუფებზე რომლებიც ადვილად ექცევიან ყალბი ინფორმაციის გავლენის ქვეშ ამ ადამიანებზე მოახდინოს ზეგავლენა მიაწოდოს ჩააწმეთოს რაღაცა კონკრეტული ისეთი ინფორმაცია რომელიც შემდგომში მოახდენს გავლენას უკვე არჩევნებზე ადამიანები მივლენ და რუსულ ძალებს მისცემენ ხმას და ჩვენ ხედავთ რომ პარლამენტში ყავს ერთ-ერთი აშკარად პრორუსულად განწყობილი პოლიტიკური ძალა რომელსაც პატრიოტთა ალიანსი ქვია და რომელიც პირდაპირ იმ საკითხებს ახმოვანებს დღეს რაც რუსული სახელმწიფოს და პუტინის ინტერესებშია და რაც ძალიან სამწუხაროა თუმცა არის აი პირდაპირ ამ მითების ამ რაღაცა შექმნილი ლეგენდებისა და ცრუ წარმოდგენების შედეგი რომელსაც ავრცელებს რუსული პროპაგანდა საქართველოში ამიტომ საზოგადოებამ რომელიც ინფორმაციას მეტნაკლებად ეცნობა სხვადასხვა წყაროების მეშვეობით უნდა აქტიურად მიადევნოს თვალი ისეთ მედია საშუალებებს რომლებიც ხელს უწყობს ნატურალური სუფთა ობიექტური ინფორმაციის გავრცელებას და არ უნდა იყვნენ დამოკიდებული ფეიკ ნიუსებზე ხო ჩვენ ძალიან ბევრს საუბრობთ რა საფრთხე მოაქვს ფეიკ ნიუს მაგრამ იმ თვალსაზრისით რომ უშუალოდ დაბალი აი წდომა ვისაც გააჩნია ინფორმაციაზე ხო დღეს 21 საუკუნეში როცა ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო საშუალება არის სოციალური ქსელები და ადამიანები ძირითადად ინფორმაციას ვიღებთ აქედან არის ჩვენს ქვეყანაში ადამიანების და კატეგორია მოქალაქეების ისეთი რომელიც ჯერ კიდევ აქტიურად არ იყენებს ამ რესურსებს ხო შედეგად ვიღებთ იმას რომ ინფორმაციის ნაკლები ხელმისაწვდომობა არის ამ კონკრეტული ჯგუფის მოქალაქეებში და ვიღებთ იმას რომ მათზე მიზან მიმართულად სწორად მიწოდებული ფეიკ ნიუსი, ანუ ყალბი ინფორმაცია ახდენს გარკვეულ ზემოქმედებას, რაც შემდგომში როგორც უკვე აღნიშნე, ახდენს გავლენას არჩევნებზე, ზოგადად პოლიტიკურ პროცესებზე, ეკონომიკაზე და ასე შემდეგ. მადლობა. მადლობა თქვენ და განმოვალ შეკითხვით. საზოგადოებისთვის ალბათ ყველაზე მტკივნეული მაინც ტრადიციებთან დაკავშირებული ცვლილებებია და ანტიდასალური ინტერესების მქონე ადამიანებიც ალბათ უპირველესად ამ საკითხის არასწორი ინტერპრეტაციის ცდილობენ საზოგადოების აზრის ანტიდასალურად ფორმირებას. საზოგადოების გარკვეულ ნაწილში მყარად არის გამჯდარი მოსაზრება, რომ ევროკავშირის ღირებულებები რადიკალურად წინააღმდეგობაში მოდის ქართულ ღირებულებებთან. რას გულისხმობს ევროპული ღირებულებები და შეგვიძლია ვთქვათ ამითის საპირისპიროდ? კი ბატონო, როდესაც საუბრობთ ევროპულ ღირებულებებზე, მე ქართულს მაშინ ამდულად გულისხმობ და არ ვიჯნავ. დაახლოებით 10 წელია ასე აქტიურად თანამშრომლობ ევროპასთან, პოლონეთთან, ბოლო ვთქვათ იქ ვსწავლობდი და შემდეგ ჩემი საქმიანობაც პოლონეთს დავუკავშირე. შესაბამისად, როდესაც ახლა საუბრობ ვთქვათ ევროპაზე, ვთქვათ პოლონეთს გულისხმობ ხოლმე, თუმცა ის არის ევროკავშირის წევრი ქვეყანა და ბუნებრივია წარმოადგენს იმ თავარ ღირებულებებს, რაზეც ზოგადად დღესდღეობით დღეს ჩვენს გადაცემაში ვსაუბრობთ. სიმართლე გითხრათ, როდესაც მე პირველად ჩავედი, სწავლა დავიწყე და დავაკვირდი, რაც განგვასხვავებს, არ მინდა ახლა თქვა ეს განგვასხვავებს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რა ჩემთვის ეს ევროპულ ღირებულებასთან ასოცირდება, სამი რამ არის. ერთი ეს არის პიროვნების, ინდივიდის პატივისცემა. მისი უფლებების, მისი არჩევანის და ასე შემდეგ. როდესაც პიროვნება უპირისპირდება კიდეც სახელმწიფოს, იქ თქვა სასამართლო თუნდაც სამართალდამცავი წყობა ძალიან ცდილობს და ინდივიდი არის პრიორიტეტი. მოკლედ და იქ ადამიანის უფლებები არის დაცული. ანუ სხვანაირად არის გაგებული პიროვნება და მისი უფლება. მეორე ეს არის უკვე ამ
ინდივიდიდან გამომდინარე, მისი დამოკიდებულება ზოგადად სოციუმის მიმართ და მისი პასუხისმგებლობა საზოგადოების წინაშე. Мес მიმაჩნია ნამდვილად ერთ-ერთ მთავარ ღირებულებად, რომ მე უგრძნობ პასუხისმგებლობას ის, რაც ყველასია არის ჩემიც, აი რაც მე საქართველოში გულწრფელად გეტყვით მაკლდა და დღემდე უგრძნობ ამ დანაკლის, როდესაც ევროპაში ვარ, ამას განსაკუთრებით უგრძნობ ხოლმე, რომ ვთქვათ, აი როგორ ვთქვა, აი ვთქვათ სადარბაზო მეზობლებისა არის, ესე იგი ჩემი არ არის. Ანუ საკუთარი რა კი არ არის და რა კი ყველასია ჩემი არ არის. აი ეს განცდა ძალიან მაწუხებს, სიმართლე გითხრათ, ჩვენთან და ვფიქრობ, რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი ღირებულება, რომელიც ჩვენი ნამდვილად არის. უბრალოდ მიმაჩნია, რომ აი ეს საბჭოთა პერიოდის ან რაღაცა მენტალურმა დამოკიდებულებამ ეს ცოტა გაგვიხუნა, ეს ასე ვთქვათ, ეს შეგრძნება. მესამე, რომელიც ასევე მიმაჩნია, რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანია, ეს არის საკუთარი თავის მიმართ თვითკრიტიკული დამოკიდებულება, იმიტომ რომ მეტი უკმაყოფილება, უფრო სწორად უკმაყოფილება არა, უფრო მეტი შრომის მოყვარეობა, უფრო საკუთარ თავზე მეტი მუშაობა, უფრო ჩვენ თითქოს ის, რაც გვაქვს, ის როგორებიც ვართ, მოგწონს და ვცდილობთ ამის აფიშირებას, რომ ეს ისეა. ეს მე ძალიან მომწონს სიმართლე გითხრათ პოლონეთში, ევროპაში, რომ არიან ძალიან შრომის მოყვარეები და ძალიან თვითკრიტიკულები. როდესაც საუბრობთ ევროპაზე, აი სხვადასხვა ეტაპზე ევროპა იყო სულ სხვადასხვანაირი. იზრდებოდა, ვითარდებოდა, ახლა როდესაც რიტმი არის სხვა. ჩვენთან ვართ ძალიან ნელა, ძალიან ისეთ რაღაცა კმაყოფილები, რაღაცა ცოტა სხვა დამოკიდებულება გვაქვს. იქ თითქოს ადამიანები არიან უფრო შრომის მოყვარეები და უფრო მეტად თვითკრიტიკულები. ჩვენ რო ვიღაცა მაინც მიგვითითებს, რომ რაღაცა არ მოწონთ, ბრაზდებით ამაზე. ახლა ბოლოს ერთ ფაქტს გეტყვით. პოლონელი ერთი ავტორი, ზოგადად პოლონელები საქართველოზე ძალიან კარგად წერენ და ძალიან ბევრი წიგნი დაიბეჭდა იმის შესახებ, როგორი კარგი ხალხია, როგორი სტუმართმოყვარე და ასე შემდეგ და ძალიან პოპულარულია საქართველო პოლონეთში. თუმცა ბოლოს სტაშა ბუჯიში ერთი ქალბატონი, რომელიც ცხოვრობდა და მუშაობდა საქართველოში, წერს ქართველებზე, ოღონდ წერს ისე, რომ ის, რასაც ჩვენ ზოგადად ფარდის უკან ვმალავთ, ის მას სააშკარავზე გამოაქვს. როდესაც ამაზე ვსაუბრობ, თქვათ, ის როგორ განიხილავს სპეციალური საჭიროების მქონე პირების უფლებებს, ის როგორ ოჯახში ძალადობის შესახებ როგორ წერს, რომ სინამდვილეში საქართველოში ეს ხდება, ბავშვებზე წერს, ის წერს სექსუალური უმცირესობის შესახებ, მოკლედ ყველაფერზე წერს. და როდესაც ამ თემას განვიხილავდი საქართველოში, ახლა გორში, საკმაოდ ისეთ კულტურის სფეროში მუშაობს ეს ადამიანი, აი ის გაბრაზდა. გაბრაზდა იმაზე, როგორ შეიძლება უცხო მე მიმითითებდეს და მასწავლიდეს, როგორ უნდა ვიყო, ანუ როგორ უნდა მოვიქცე. ანუ ეს აი ეს გჭირს მოკლედ, ემის თქვა მინდა და როდესაც კიდევ ერთხელ არ მინდა, ჯერ კიდევ როდის ახლა ოთხის წყალოსანში გვაქვს სხვისი დაფასება, სხვისთვის თავგანწირვა, სხვა ადამიანის მნიშვნელობა, ვთქვათ არისტოკრატიაზია, მაგრამ დაბალ ფენებთან მათი მეგობრობა, დამოკიდებულება, ცოტა უფრო მოგვიანებით თუ ვიტყვით, ახლა ვაჟასთან გვაქვს ტრადიციებთან დაპირისპირება, ახლა თქვენ კარგად თქვით, ახლა ეს ტრადიციები. ტრადიციებთან უპირისპირდება პიროვნულობიდან გამომდინარე. შესაბამისად ადამიანი, სხვა ადამიანი არის მნიშვნელოვანი. ანუ ეს ჩვენია, ქართულია, ევროპულია და არ მიჯნავ მე ამას ერთმანეთისგან, მოკლედ ამის თქვა მინდა. მადლობა. ლექსო, თქვენ რას ფიქრობთ, როგორ ფიქრობთ, ევროკავშირის ღირებულებები რადიკალურად წინააღმდეგობაში მოდის ქართულ ღირებულებებთან, როგორც ერთეულობრივი მოქალაქე, თქვენი გადმოსახედი და როგორია ეს საკითხი? სოფოს დავეთანხმები, აი ინდივიდთან დაკავშირებით საუბრობდა და მადლობა, აი ზუსტი პარალელი გაავლო იმას, რასაც ჩვენ ფარდის უკან ვმალავთ, ხშირ შემთხვევაში არის ნომერ პირველი შემაფერხებელი განვითარებისთვის. რაც შეეხება ჩვენ ტრადიციების და ევროკავშირის ტრადიციებს, მე ვიდრე უშოთ აი ამ საკითხზე გადავიდოდე, მინდა თლიანად აი საფუძვლებიდან ვისაუბროთ, რა არის თვითონ ევროკავშირი. ევროკავშირი არის გაერთიანება, რომლის იდეაც გაჩნდა უკვე 1957 წელს, ეს იყო მეორე მსოფლიო ომის შემდგომი პერიოდი და ევროპის ტერიტორია იყო ის ტერიტორია, სოფოც დამეთანხმება, რომელმაც ყველაზე დიდი დანაკარგების ზიანი განიცადა მეორე მსოფლიო ომის დროს აგრესიული პოლიტიკის შედეგად, რომელიც სხვადასხვა დიდ
ma da სამხედრო თვალსაზრისით ძლიერმა ქვეყნებმა მოახდინეს შედარებით მშვიდი ჰუმანურად განწყობილი ევროპის ქვეყნების მიმართ. ამიტომ ევროპის მასშტაბით გაჩნდა იდეა, რომ მათ სჭირდებოდათ რაღაცა ერთი დიდი მთლიანი ქოლგა, რაღაცა ოჯახის ფორმა, რომელშიც ისინი ერთის მხრივ შეინარჩუნებდნენ საკუთარ იდენტობას და მეორეს მხრივ დაიცავდნენ საკუთარ მოქალაქეებს მოსალოდნელი საფრთხეებისაგან, რომელიც დედამიწაზე მისი არსებობიდან დღემდე ყოველთვის არსებობს და რომელიც ეხლაც, რა თქმა უნდა, ძალიან უამრავი ბევრი საფრთხე არსებობს. თუმცა 1957 წელს უკვე გაჩნდა ამისი მზაობა და ამისი იდეა, რომ ევროკავშირის მასშტაბით ქვეყნებს ჰქონოდათ რაღაცა საერთო იდეის გარშემო შეთანხმება და ეს იყო გაერთიანება მრავალფეროვნებაში, არის იდეა, რომელიც აერთიანებს ფაქტობრივად ყველა იმ ადამიანს, ვისაც აქვს ლტოლვა ცივილიზაციისაკენ. ინდივიდის თავისუფლება არის იზღირებულება, რომელიც კაცობრიობა მოიტანა დღემდე. დღეს მთავარი ამოსავალი პრინციპი, რადგანაც არის ადამიანი, ერთი ადამიანი ცალკე აღებული და მისი უფლებები, თავისუფლებები და ასე შემდეგ, ეს არის ყველაზე მთავარი ღირებულება, რომელიც ევროკავშირმა აიღო როგორც სამიზნე მისი დაცვისა. და აქედან გამომდინარე, მას უკვე მიება ადამიანის თვალსაზრისით მისი უფლებების გარანტიის საჭიროებები, რომელიც სასამართლოებით გამოიხატება. ხო, ჩვენ რატო ვამბობთ ამ შემთხვევაში, როდესაც საქართველოში რაღაცა სამართალს ვერ აღწევთ, მივდივართ სტრასბურგის სასამართლოში, მივდივართ ჟენევაში, ჰააგაში და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ევროპის მასშტაბით ჩვენ ვხედავთ, როგორ სტრუქტურირებულად, როგორ თანმიმდევრულად იხვეწება ნელ-ნელა ეს, რა თქმა უნდა, იმ დღესვე, როდესაც 1957 წელს გაერთიანების იდეა გაჩნდა, ყველაფერი მაშინვე არისო ერთად თავმოყრილი და ევროკავშირი იმითია კიდე განსაკუთრებული, რომ ის მთელი თავისი არსებობის მანძილზე, აი ამდენი წლების შემდეგ, მიდის წინ და ამატებს უფრო და უფრო მეტ პროგრესს. ანუ რაც უფრო მეტად შორს სწავალთ, მით უფრო მეტად იქნება დაცული ადამიანის უფლებები, მით უფრო მეტად იქნება ადამიანი ეკონომიკურად ძლიერი, უფრო მეტად იქნება უსაფრთხოება გარანტირებული მის ირგვლივ. ამიტომ ევროკავშირში ჩვენი იდენტობის დაკარგვის საფრთხე არის ნულის ტოლფასი. ევროკავშირის შესახებ მე მახსენდება ბევრი სხვადასხვა მითი, თუმცა ერთ-ერთი, რასაც შენ შეეხე ტრადიციებთან კავშირში, არის ის, რომ ევროკავშირი თითქოს თავს გვახევს ჩვენ რაღაცა LGBT თემის საკითხებს, თითქოს ევროკავშირი თავს გვახევს ლიბერალურ ნარკოპოლიტიკას, თითქოს თავს გვახევს იმას, რომ სტალინი ცუდია, თითქოს თავს გვახევს ბევრ სხვადასხვა მითებს, ხო? ანუ ძირითადად რამოდენიმე მითი, რომელიც, აი ერთი ყველაზე ისეთი მითი, რომელიც მინდა აქ ვახსენო ამ ეთერში, არის, რომ 2008 წლის ომის შემდეგ დიპლომატიური ენის განუყოფელი ნაწილია ის, რომ დიპლომატმა უნდა თქვას, რომ დიახ, შეშფოთებულია, აღშფოთებულია და საქართველოს მოსახლეობის რაღაცა ნაწილში მე მქონია სოფო საუბარი იმის ირგვლივ, რომ აი ევროპა შეშფოთდა და ამაზე იცინია სინამდვილეში. ეს არის დიპლომატიური ენა, რომელიც სჭირდება კონკრეტულ ძალიან მაღალი თანამდებობის პირს იმისათვის, რომ გამოხატოს მწუხარება შენ ქვეყანაში მიმდინარე პროცესების მიმართ. თუმცა ამის პარალელურად რა ხდებოდა, ევროპა იყო ის ქვეყანა, რომელიც ის გაერთიანება, რომელმაც ყველაზე მეტი დახმარება გამოხატა და ყველაზე მეტი ხელი შეუწყო საქართველოს დღევანდელ მდგომარეობას და უსაფრთხოებას. ევროკავშირი არის ის ქვეყანა, რომელიც დღემდე იცავს ჩვენს მოქალაქეებს ეგრეთ წოდებული საზღვრის მიმდებარე ტერიტორიებზე და რომ არა ევროკავშირის მისია, რომელიც ჩვენს მოქალაქეების გამოხსნაზე უდიდეს როლს ასრულებს, ჩვენ ვიქნებოდით გაცილებით მძიმე მდგომარეობაში, აქ იქნებოდა პირდაპირი ლეკიანობა, როდესაც დავინახავდით როგორ მოიტაცებდნენ და ამასაც ხედავდით, ხო, წლების წინ, 20 წლის წინ ესეთი რაღაცები ცხდებოდა, რომ იტაცებდნენ ცხოველებს, მანქანებს, საკუთრებას ეხებოდნენ, ხო, რუსეთის მხრიდან წარმოებული აგრესიული პოლიტიკის შედეგად. ამიტომ ევროკავშირში ჩვენი მისწრაფება, როგორც მოქალაქეების, არის მისწრაფება თავისუფლებისკენ, მისწრაფება უსაფრთხოებისკენ, მისწრაფება დაცულობისკენ, მისწრაფება თითოეული ადამიანის გარანტირებული უფლებებისკენ და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ, როდესაც საუბრობთ იმაზე და ავდებთ მითებს, თითქოს ევროკავშირი ჩვენს ტრადიციებს ხელს უშლის, ეს არის აბსოლუტური სიცრუე. თუ კი ვინმეს დედამიწაზე დღეს სრულფასოვნად და აქვს იდენტობა შენარჩუნებული, ეს არის ევროკავშირის ქვეყნების ტერიტორიაზე, იმიტომ რომ ევროკავშირი თვითონ არის ორიენტირებული იმაზე, რომ იმის მიუხედავად, რომ საზღვრები თითქმის აღარ არსებობს ევროკავშირის ტერიტორიაზე, სახელმწიფოებს ჰქონდეთ მკაცრად ჩამოყალიბებული თავისი შეხედულებები, იდენტობა, სახელმწიფოს ჰქონდეს თავისი ისტორია, კულტურა, რომელსაც არ გადაუხვევენ, და მოქალაქეობა არის ის ამოსავალი წერტილი, რომელიც ირგვლივაც თითოეული ქვეყნის მოქალაქეობა
ქალაქი ევროპის მასშტაბით ინარჩუნებს საკუთარ პრინციპებს პირველ რიგში, საკუთარ იდენტობას პირველ რიგში, საკუთარ პერსპექტივას იმისათვის, რომ დედამიწაზე დარჩეს როგორც სრულყოფილი, სრულფასოვანი მოქალაქე ძლიერი ქვეყნისა. Დიახ, მადლობა. ჩვენ საუბრობთ ერთებზე და ალბათ ქალბატონო სოფო დამეთანხმებით, რომ ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული მითი, ესე რომ ვთქვათ, ევროპის შესახებ არის ის, რომ ევროპა ებრძვის ოჯახურ ღირებულებებს. რატომ იწვევს ოჯახის ფენომენის ევროპული აღქმა ქართული საზოგადოების ნაწილის გაღიზიანებას და ამ მითის აქტუალურობა, რომ ხომ არ უკავშირდება მამაკაცებისთვის და უშუალოდ ძალაუფლების დაკარგვის შეგრძნებას. ანუ რა არის რეალობა და როგორი არის ევროპული ოჯახი ამ შემთხვევაში? თქვენ ძალიან ბევრი ევროპული ქვეყანაში ცხოვრობთ და ამყოფი. შესაბამისად, კი ბატონო, საინტერესო არის, იმიტომ რომ მეც ასე ფიქრობდი, რომ ეს ქართული ოჯახი, ასე ვთქვათ, ეს ტრადიციული გაგებით ქართული ოჯახი, მრავალ თაობიანი, ვთქვათ, ბებიებთან, პაპებთან ბავშვების გაზრდა როგორი მნიშვნელოვანია და ბუნებრივი ამას ვემხრობი და ბუნებრივი არის ჩემი პირადი, ასე ვთქვათ, სუბიექტური დამოკიდებულება, რომ უფრო ასეთ გარემოში ბავშვები მართლა უფრო სხვა დამოკიდებულებებით იზრდებიან. თუმცა ევროპა რო ებრძვის ოჯახის, ასე ვთქვათ, ქართულ გაგებას, ეს ქართულ სათქმეობა ბჭყალებში ვამბობ, იმიტომ რომ არავითარ შემთხვევაში მე როდესაც ამ ღირებულებებზე ვსაუბრობ, ნამდვილად ქართულსაც გულისხმობ. პირიქით, იქ კარგად არის, აი თითოეულ ადამიანს კარგად აქვს გაცნობიერებული საკუთარი უფლება, საკუთარი თავისუფლების პატივისცემა და შესაბამისად ქალის შემთხვევაშიც ბავშვებთან ურთიერთობა მართლა ძალიან სენსიტიური არის და მართლა ბავშვებს იქ ბავშვები გრძნობენ საკუთარ მნიშვნელობას, რაც ჩვენთან თითქოს რაღაცა ბავშვები არიან ჩვენი სურვილების გამგრძელებლები, იმიტომ რომ მე მინდა რომ ჩემი შვილი დადიოდეს აქაც, მე მინდა რომ ჩემი შვილი იყოს ეს რაღაცა ფორმით პროფესიასაც საკუთარ შვილებს უკვე შემდგომ ჩვენ ვურჩევთ, აი მე მინდა რომ ჩემმა შვილმა ისწავლოს აქ, აი ძალიან ცუდად. იმიტომ რომ პირველი, აი მე მაგალითად ერთ-ერთ ოჯახში ვარ სტუმრად და ბავშვი, ნუ გვიანი ღვიძებს და ვეუბნები თქვათ მის დედას, რომ არ გააღვიძებ თქო სკოლაში, თუ თვითონ თვლის რომ სკოლაში არ უნდა წავიდესო, ნუ წავაო, მაგრამ იცის რომ ამაზე პასუხი მე თვითონ უნდა აგოსო მასწავლებლის წინაშე. ჩვენთან ესე იგი ბავშვის გაღვიძებით დაწყებული და შემდეგ უკვე მისთვის ყველაფრის მზა მიწოდებებით და გგონია რომ ეს არის კარგი, მაგრამ ზოგადად მე მიმაჩნია რომ ბავშვს უნდა ოჯახშივე ბავშვს უნდა ქონდეს იმისი გაცნობიერებული მოკლედ ხედვა, რომ იცი რა, მე ვაგებ პასუხს იმაზე, რაც მე მეხება ამ შემთხვევაში ჩემს ცხოვრებაზე. ასევე ქალის უფლებების, ბუნებრივი, აი პოლონეთში, ევროპაში კიდევ ასე პოლონეთს ვამბობ, ევროპაშიც და ზოგადად ჩვენთანაც მიმაჩნია რომ ქალის კულტი არ უნდა იყოს მხოლოდ თქვათ ეს სუფრაზე სადღეგრძელოები, რომელიც რაღაცა ჩვენთან და შესაბამისად შემდეგ ოჯახში ძალადობა, რომელიც ჩვენ თვითონვე ქალები ვმალავთ, იმიტომ რომ ცხენი ამის შესახებ ხმამაღლა საუბარი, ბუნებრივი, ეს არის ჩვენი რეალობა. და როდესაც ამაზე უკვე ვინმე ამბობს, არ ვიცი ეს იქნება თქვათ არასამთავრობო ორგანიზაცია თუ ეს იქნება ადამიანი სოც მუშაკი თუ ნებისმიერი ადამიანი, ვინც ჩვენს პრობლემას გამოიტანს, გგონია რომ ეს არის სირცხვილი, ყველაზე უკეთეს შემთხვევაში სირცხვილი, ნუ თუ არა და არ უპირისპირდებიან და ასე შემდეგ. ზოგადად ოჯახი განქორწინების რაოდენობას თუ შევადარებთ, საქართველოში ეს არის ძალიან მაღალი მაჩვენებელი. რა იწვევს მაშინ განქორწინებებს, თუ ეს ოჯახის ეს განსაკუთრებული კულტი გვაქვს? ფაქტია, მაღალია სტატისტიკა. რაც მე ვფიქრობ, რომ სულაც არ არის იმით განპირობებული, რომ ახლა ვთქვათ, ოჯახში მამაკაცი უნდა იყოს გადამწყვეტი და შესაბამისად ქალის ყველა არის თანასწორ უფლებიანი, ბავშვიც, მეუღლეც, მშობლებიც, ყველა მოკლედ და ყველას აქვს თავისი აზრის, თავი უნდა ქონდეს თავისი აზრის თავისუფლად გამოთქმის, თავისი პოზიციის ხმამაღლა დაფიქსირების და შესაბამისად ყველა იმ პირობის მიღების უფლება, რაც ნორმალურ ოჯახში მოკლედ არის ადაპტირებული. სოფო, გენდერული თანასწორობა და ქალთა უფლებები, ეს ის საკითხებია, რომელიც ითვლება რომ გაზვიადებულია ევროპის მიერ და ალბათ ხშირ გვსმენია მსგავსი ვთქვათ მითებიც. რამდენად დიდია ეს პრობლემა საქართველოში და რა დადებით გავლენას ახდენს ევროპა ამ პრობლემის აღმოსაფხვრელად ჩვენს ქვეყანაში უშუალოდ?
გენდერული თანასწორობა და ქართა უფლებები ეს საკითხებია, რომელიც ითვლება, რომ გაზვიადებულია ევროპის მიერ. ამა ეს. ვერ ვიტყვი, რომ გაზვიადებულია, ეს გვჭირდება, თუმცა კიდევ მაგას ვამბობ, ჩვენ ხო ბუნებრივია, ჩვენ თვითონ, ანუ ქალები ჩვენ თვითონ ვამჯობინებთ, რომ ამის შესახებ არ ვილაპარაკოთ. და შესაბამისად, როდესაც რაღაცას მალავ, ეს არნიშნავს, რომ პრობლემა არ არსებობს. უფრო ასე თქვა, საფუძვლიანი ხდება, შემდეგ უკვე არ ვიცი, ახლა ის სტატისტიკა, რაც ბოლოს გვაქვს ყოფილი მეუღლეების მხრიდან, ყოფილი არ ვიცი, შეყვარებულების მხრიდან, ეჭვიანობის ნიადაგზე განხორციელებული უამრავი დანაშაული და მათ შორის მკვლელობები. ანუ ესეც სტატისტიკა. აი, ყველაზე მეტად არ მიყვარს ხომ ეს მშრალად, იმიტომ რომ თემაში სამწუხაროდ მე მაინც სადა მაინც კომპეტენტური არ ვარ. თუმცა ის, რომ ჩვენთან ქალის უფლებები არ არის ისეთ დონეზე, როგორც უნდა იყოს, არც სამსახურებში და არც ოჯახებში, ეს ფაქტია. თუმცა ნამდვილად არ შემიძლია თქვა, რომ უკეთესობისკენ არ მივდივართ ბოლო 15-20 წლის განმავლობაში. დიახ, მეც დაგეთანხმები თამაში და რადოდებით გავლენას ახდენს ევროპა ამ პრობლემის აღმოსაფხვრელად ჩვენ ქვეყანაში? სიმართლე გითხრათ, მე მაგალითად ვთვლი, რომ ახალგაზრდები, რომლებსაც აქვთ შესაძლებლობა თავისუფლად იმოგზაურონ ევროპაში და ნახონ იქ რა დამოკიდებულებები არის ოჯახის, ქალის, თქვა სამსახურში თუ ქალის როგორც დიასახლისის მიმართ. როდესაც აქვთ შესაძლებლობა დაინახონ რა განსხვავებებია და თვითონ გადააფასონ. როდესაც ქალი, გოგო, უფრო მეტად დამოუკიდებელია და უფრო მეტად ფინანსურად იქნება თუ თქვა მორალურად თუ ოჯახზე ნაკლებად დამოუკიდებელია და აქვს შესაძლებლობა იყოს ისეთი, როგორც თვითონ საკუთარ თავს ქმნის. ანუ თუ მუშაობს, მაგალითად თუ აქვს შესაძლებლობა რომ იყოს წარმატებული საკუთარ კარიერაში, თუ კარიერას, ანუ ყოველთვის ქალი იყოს კარიერაში, ამის აუცილებლობას ნამდვილად არ ხედავ. შეიძლება და არსებობს ჩემ ირგვლივაც ქალების კატეგორია, რომელიც თავს იდეალურად გრძნობენ ოჯახში, მაგრამ ოჯახში კარგად თავის გრძნობა ეს უნდა იყოს მისი არჩევანი. და არა თავს მოხვეული მეუღლისა თუ დედამთილმა მამთილისა თუ ნუ არის მისი ოჯახის მისი მშობლების მიერ. ანუ ეს არის. და თუმცა მე ვფიქრობ, რომ ის გახდილი საზღვრები, ის სასწავლო პროგრამები, ის არასამთავრობო სექტორზე გამოყოფილი გრანტები, რომლებიც ცნობიერების ამაღლებას უწყობს ხელს, ბუნებრივია დადებითად მოქმედებს. ლექსო, ევროპა გურყნის. საკითხი, რომელიც ყმადაღებულ თემად იქცა ანტიდასავლური აზრის ფორმირებაში, რას გულისხმობს ევროპული კანონმდებლობით ადამიანის უფლებების დაცვა და რატომ აღიქვამს ქართული საზოგადოება თავისუფლებას და ადამიანის უფლებების დაცვას გარყვნილებად? ამის ერთ-ერთი მაგალითი იყო დისკრიმინაციის ყველა ფორმით კი, რომელიც საზოგადოების აგრესიის ობიექტი გახდა. ხომ არ იყო ეს აგრესია სწორედ აი ამ მითისგან გამოწვეული? არ შემიძლია ვიდრე ამაზე არ გეპასუხებ, ჩოთა აი სოფიო საბურავდა და არ გამოვეხმაო, რომ ეს ერთი ძალიან ესეთი გავრცელებული მითი გამახსენდა, რომელსაც აი ჩემს საგანცნობოშიც ხშირად მომისმენია ესეთი. ხშირად რა, ანუ რაღაცა დონეზე მომისმენია რა. რო აი ევროპა მე რა უნდა მასწავლოს გენდერის თვალსაზრისით, როცა მე მე-12 საუკუნეში თამარი მყავდა მეფედ. და მოდი აი ესე ვთქვათ რა. რა ისწავლე იმით, რომ თამარი ყავდა? რა ისწავლე იმით, რომ პირველი წარმომადგენლობითი ორგანო თამარის დროს კარავის სახით, აი პარლამენტის თითქოს და საფუძვლებით შეიძლება წარმოვიდინოთ, ქონდა? რა ისწავლე იმით, რომ საქართველოს 100 წლის წინ, როდესაც დამოუკიდებლობა მოიპოვა, დედამიწაზე პირველი ქვეყანა იყო და ევროპის მასშტაბით იყო ქვეყანა, რომელმაც ქალებს დართო ხმის მიცემის უფლება, ხო? თანამედროვე მსოფლიოში ჩვენ ქონდა ძალიან ამბიციური პერსპექტივები იმის თვალსაზრისით, რომ შეგვიძლია კარგად გამვითარებულიყავით, თუმცა 70 წლიანმა უფრო მეტიანმა საბჭოთა კავშირმა ჩვენს ქვეყანაში, ჩვენს ქვეყანაზე, ჩვენს სულებში, ჩვენს მენტალობაში, ჩვენს წინაპრებში, ჩვენს მშობლებში, ხო, დატოვა უზარმაზარი დაღი, რომელიც არ გაძლევს და არ აძლევს ბევრ ადამიანს დღესაც განვითარების შესაძლებლობას. რა ისწავლე იმით, რომ თამარი ყავდა მეფე და ამ თამარმა, ხო, ამ მეფემ უზარმაზარი გავლენა მოახდინა ზოგადად ქვეყნის სამომავლო განვითარების გზაზე და რამხელა მიღწევები ჰქონდა, ხო, თამარის დროს. დღეს ჩვენ ამას
უნდა შევხედოთ, როგორ იცი, რომ ევროპა კი არ გაძალებს, რომ აი და მაინც შენ მიდი და ქალებისთვის და გენდერული თანასწორობისთვის ჩაატარე ტრენინგები და სახელმწიფო ინსტიტუციებში დანერგე ის, რომ ქალს და კაცს თანაბრად მოექცენ, ხო? ამას კი არ გაძალებს და გასწავლის. ეს არის ამოსავალი პრინციპი. თუ გინდა იყო განვითარებული, თუ გინდა იყო თანამედროვე, თუ გინდა იყო ევროპული და თუ გინდა იყო ძლიერი ქვეყანა, ძლიერი საკუთარი ინდივიდუალიზმითაც, ხო? უნდა ნება იბოძო და წარმოედგინო, რომ ყველა არის თანასწორი, არა აქვს ამას მნიშვნელობა, იქნება სქესობრივი ნიშნით თუ სხვა ბევრი სხვა რაღაცებით განსხვავება, ხო? ადამიანებს შორის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ფუნდამენტური პრინციპი, რის ირგვლივაც ევროკავშირი არის გაერთიანებული, არის თანასწორობის იდეა, ხო? ევროპა გრყნის, რას რყნის, ისედაც გარყვნილია ეს ქვეყანა და დედამიწაზე ისედაც უამრავია გარყვნილება. როგორ რყნის ევროპა ადამიანებს, როდესაც ევროპაში სტატისტიკით გაცილებით ნაკლები არის ადამიანების ის ჯგუფი, რომელიც დაკავებულია იმ სფეროში, რომელზეც ჩვენ გარყვნილება წარმოგვიდგენია, და რუსეთში მაგალითად 1,000,000 ადამიანი არის შიტსით ინფიცირებული, ქვეყანა რომელიც ნომერ პირველია სიგნალების თვალსაზრისით და აი ფეიკ ნიუსების თვალსაზრისით. 1,000,000 შიტსით დაავადებული ადამიანი ყავს და ყველაზე მეტი პროცენტული რაოდენობით LGBT თემის წარმომადგენელია. თუმცა მე ამას არ განვიხილავთ როგორც გარყვნილებას, მე ამას ვამბობ როგორც პარალელის გასავლებად, ანუ ამას ვინც ამბობენ, რომ რუსეთიდან მოდის ეს ინფორმაცია, რომ თითქოს და ევროპა გრყნის და სინამდვილეში გამოწვევები და პრობლემები, რომელიც რუსეთში არსებობს, გარცილებით მძიმე და მასშტაბურია ვიდრე ევროკავშირის ქვეყნებში, ხო? ჩვენ როდესაც მივილტვით ევროკავშირისკენ, რას ვაკეთებთ, ხო? ჩვენი მთავარი პრინციპი არის ის, რომ ვიყოთ თავისუფლები, ვიყოთ სამართალზე დაფუძნებული მოქალაქეები, სახელმწიფო, და ვიყოთ ადამიანები, რომელიც იქნებიან დაცულები განურჩევლად სქესის, ერის, სექსუალური ორიენტაციის თუ ასე შემდეგ. სახელმწიფო ვალდებული უნდა იყოს, რომ თანაბრად მოექცეს თითოეულ მათგანს, და იმ შემთხვევაშიც, როდესაც ჩვენ ვცდილობთ, რომ მაგალითად ხელოვნურად გავზარდოთ ქალების წარმომადგენლობა სხვადასხვა ინსტიტუციებში, მე პირადად ჩემი დამოკიდებულება არის, რომ ესეც არის პოზიტიური დისკრიმინაცია. თვითონ ქალებს მოეთხოვებათ მეტი პასუხისმგებლობა, რომ აქტიურად იყვნენ ჩართულები, ხო? იგივე განსხვავებული სექსუალური ორიენტაციის ადამიანებს, რომლის მიუღებლობაც ესე ძალიან მითებისა და მთელი ამბების ქვეშ ტრიალებს ამ ქვეყანაში, ხო? დღეს ჩვენ ვხედავთ, რომ ქვეყნის მოსახლეობის 52% არის ქალი, და ვხედავთ, რომ პარლამენტში მათი წარმომადგენლობა არის მხოლოდ და მხოლოდ 8%-იანი, ხო? რამხელა დისბალანსია, წარმოიდგინე, როდესაც შენ ქვეყანაში ყავს 52 სოციალური ჯგუფის წარმომადგენელი და მათი ინტერესების დამცველი თითქმის არავინ არ არის დღევანდელ პარლამენტში. მე არ მახსენდება ქალი, რომელიც საუბრობს ქალების უფლებებზე, მათ შორის ადამიანის უფლებათა კომიტეტის თავმჯდომარე სოფიო კილაძეც კი არასოდეს არ მახსენდება მისი აქტიური პოზიციონერობა, რაიმე ტიპის ინიციატივები, რომელიც ქალების უფლებებს გამოასწორებს, გააჯანსაღებს, და ის, რომ ევროპას დავაბრალოთ, თითქოს ევროპა რაღაცებს გვაძალებს, ეს არ არის ევროპის პრობლემა, ეს არის შენი პრობლემა, როდესაც 52% ხავს ქალები და მათი უფლებები იმდენად მძიმე მდგომარეობაში არის, რომ ყოველდღიურად ჩვენ ხედავთ, როგორ მოკლათ მარმა მეუღლე, ხო? როგორ გააგდო და სცემა, როგორ დაამცირა, როგორ შეურაცხო და ათასი უბედურება, ხო? რა იწევს ამას? იწევს განათლების პრობლემა, იწევს შენი დამოკიდებულებების პრობლემა. მთავარი ამოსავალი პრინციპი კაცობრიობის მონაპოვარი, ორი ყველაზე დიდი ღირებულება სიცოცხლის შემდეგ არის თავისუფლება და არის თანასწორობა. ჩვენ თუ მაგას ვერ გავიგებთ, ხო, ის ევროპა თავის გზას გააგრძელებს. ევროპა დღეს, აი დღეს არის 32 ტრილიარდი მშპ, ანუ მთლიანი შიდა პროდუქტი, ევროპის ერთად აღებული ევროკავშირის მთლიანი შიდა პროდუქტი მსოფლიოში არის პირველ ადგილზე. მეორე ადგილზე არის ამერიკა და ის რუსეთი, რომელზეც ვიღაცეები ლეგენდებს ქმნიან და მილტვიან, ამ ჩამონათვალში არის 32 ადგილზე, ხო? ამითიც უნდა წარმოვიდგინოთ, საით მიდის ძირითადი არჩევანი, და საბედნიეროდ მე მიხარია, რომ ქვეყნის მოსახლეობის სრული უმრავლესობა ნებისმიერი სტატისტიკით კვლევით თუ ასე შემდეგ ავლენს იმას, რომ მისი მისწრაფება არის ევროკავშირი. 32 ტრილიარდი მშპ ნიშნავს იმას, რომ შენ იქნები დაცული, შენ გექნება ყველაზე კარგი გარანტია ჯანმრთელობის მხრივ, განათლების თვალსაზრისით, შენ გექნება შესაძლებლობა იყიდო ის ავტომობილი და იცხოვრო იქ, სადაც გინდა. ნიშნავს იმას, რომ შენ უკეთეს გარემოში იცხოვრო. დღევანდელ დედამიწაზე, რა თქმა უნდა, არსებობს უფრო უბედური ქვეყნებიც ვიდრე ჩვენ, მაგრამ ის, რაც დღეს ჩვენი სტანდარტი არ არის საკმარისი. მე როგორც მოქალაქეს კიდევ ერთხელ ხაზგასმის მინდა ვთქვა, რომ გული მწყდება იმაზე, რომ 30 წლის შემდეგ დამოუკიდებლობის მოპოვებიდან ჩვენ კიდევ ერთხელ აი ესეთი კამპანიებით, გადაცემებით, შეხვედრებით, დისკუსიებით გვიწევს, რომ ჩვენი ქვეყნის ძირითადი
ფაქტობრივად თუ ალტერნატივო არჩევანის ირგვლივ ვისაუბროთ და მოქალაქეებს უნტკიცოთ, რომ მოდი და დაიჯერე, რომ ეს სიმართლეა. სიმართლე არის ის, რომ ჩვენზე კარგად ცხოვრობენ იმ ტერიტორიაზე და სიმართლე არის ის, რომ ჩვენ როგორც თანამედროვე ქართველებს გაკისრია პასუხისმგებლობა, ვიბრძოლოთ ჩვენი ქვეყნის მომავლისათვის. ვიბრძოლოთ იმისათვის, რომ სოფოს შვილი, ჩემი შვილი, შენი შვილი ცხოვრობდნენ დაცულ, უსაფრთხო, ეკონომიკურად ძლიერ ქვეყანაში, სადაც მისი ინდივიდუალური უფლებები იქნება დაცული და მისი როგორც მოქალაქის ინტერესები იქნება განხორციელებული. სოფო, რას გულისხმობს ევროპული კანონი? დავცხარობ და მოდის ვიხდი, მაგრამ აი მინდა რომ მოვასწრო ყველაფერი. ბუნებრივია, ბუნებრივია. რას გულისხმობს ევროპული კანონმდებლობით ადამიანის უფლებების დაცვა და რატომ აღიქვამს ქართული საზოგადოება თავის უფლებას და ადამიანის უფლებების დაცვას გარყვნილებად? გარყვნილებად? ადამიანის უფლების დაცვას გარყვნილებად? შეიძლება ვივარაუდოთ კონკრეტული შემთხვევები, რომელსაც საუბარია. შეიძლება ვივარაუდოთ 17 მაისები და ასე შემდეგ. მოკლედ. უამრავი შემთხვევა ქალებს. მე მხოლოდ ერთი, ვისი თქმა შემიძლია, ნებისმიერ შემთხვევაში ორიენტაციის, თუ რელიგიის, თუ განათლების, თუ ვისთან ერთად ვიცხოვრებ, თუ სად ვიმუშავებ, არის ჩემი არჩევანი. და შესაბამისად იქ საუბრის დასაწყისშივე სწორედ ამას ვამბობდი, რომ ინდივიდი არის მნიშვნელოვანი. ჩემთვის მნიშვნელოვანია და პატივს ვცემ შენს არჩევანს, როგორიც არ უნდა იყოს ეს. და შესაბამისად მე არც დანაშაულად არ ვთვლი და მიმღებლობა, ტოლერანტი, ზოგადად ჩვენ ქართველებს ასე გვენ ძალიან ტოლერანტები ვართ წესით და მიმღებლობა მაქვს, გუნებრივია, თუმცა და კანონის რა თქმა უნდა მათ უნდა იცავდეს, იმიტომ რომ ეს მათი არჩევანია. დიახ, სოფო, ბავშვობლების საკითხები, რომელსაც განსაკუთრებული სიფრთხილით უნდა მოვეკიდოთ, რა მდგომარეობა იყო ამიმართა ამ მხრივ საქართველოში და ცვლილებები, რომელსაც ამიმართულებით განიცდის სახელმწიფო, რა დადებით გავლენას ახდენს ბავშვების განვითარებასა და დაცულობაზე? ანუ რა დადებითი ნიუანსები შეგვიძლია გავაკარცხოთ მითი, რომ ევროპული ღირებულებები იწვევს ბავშვების უზნეობას, უზნეს აქცეს და მათი უფლებების წინ წამოწევით ხდება მათი დაუმორჩილებლობა და განხორციელება მითები რეალობად. კი ბატონო, საინტერესო არის, იმიტომ რომ ერთ-ერთ ევროკავშირის მიერ დაფინანსებულ პროექტში ვიყავი ჩართული, რომელიც სწორედ საბავშვო ბაღებზე და საქართველოს მაღალმთიან აჭარას და საქართველოს რამდენიმე რეგიონს ახლა ჩამოთვალა შეიძლება რომელიმე გამომრჩეს მოიცავდა და სწორედ იქ მომუშავე პედაგოგებთან, იქ მომუშავე თქვათ საბავშვო ბაღების მენეჯერებთან ქონდა შეხვედრები და იყო სემინარები, სადაც ეს პედაგოგები საუბრობდნენ მათ ბაღში არსებულ მდგომარეობაზე და შესაბამისად უკვე პარალელს ვავლებდით რა რეალობაა პოლონეთში და პოლონელი ექსპერტები შემდეგ უკვე საკუთარ ასე ვთქვათ შეხედულებების შესახებ საუბრობდნენ. როდესაც ვუსმენდი აი ამ პედაგოგებს, ქართულ პედაგოგებს, სიმართლე გითხრათ, რაღაცა დიდი განსხვავება დამოკიდებულებებს შორის იმ პერიოდის ბაღში, როდესაც მე საბავშვო ბაღში დავდიოდი და დღევანდელ საბავშვო ბაღში მაინც და მაინც არისო. პირველი ეს იყო მშობლების დამოკიდებულება საკუთარი შვილების მიმართ, ანუ საბავშვო ბაღში ყოფნის პერიოდში. ანუ მთავარი კითხვა შეხედავთ და ჩვენც მუსმენდით ამას, რომ აი რა შეეკითხება მშობელი, როცა მიდის და ბავშვი უნდა გამოიყვანოს მთელი დღის განმავლობაში, რომ ბაღში. თუ ჭამა ჩემმა შვილმა, რამდენი შეჭამა ჩემმა შვილმა და ასე შემდეგ. და რა? აი ძალიან ცოტა მშობლების, აი მართლა ძალიან ცოტა რაოდენობა კითხულობდა იმას, თუ თქო რა აქტიობაში ჩაერთო, რითი იყო გამორჩეული, ვინმესთან უფრო განსაკუთრებულად თუ მეგობრობდა და რატომ, რითი ითამაშა, ნუ მოკლედ ნებისმიერი რაც მის გონებრივ შესაძლებლობებზე თუ ადამიანურ ურთიერთობებზე მიუთითებდა ნაკლებად. თითქოს მშობლებს ჰქონდათ ისეთი განცდა, რომ შვილი ესე რაღაცა ჩემოდანივით დატოვე საბავშვო ბაღში, გაიხსნეს ბავშვი და წამოიყვანეს უკან. აი ძალიან და შეხოთაშორის სწორედ ეს ევროპელი ექსპერტები ამბობდნენ, რომ ეს დამოკიდებულება მშობლების მიმართ პედაგოგებთან შესაბამისად როგორ ვთქვათ, აზარმაცებს. იმიტომ ეს ნაკლებად კრეატიულები ცდილობენ, არ ცდილობენ, რომ იყვნენ კრეატიულები, ისინი ცდილობენ, რომ მშობლების მოთხოვნებს მოერგონ და ასე შემდეგ. თუმცა ნებისმიერ შემთხვევაში ბავში, რომელი ქვეყნის ბავშიც არ უნდა იყოს, ზუსტად იდენტურია, ზუსტად ის უხარია, ზუსტად ის უნდა, ზუსტად ის დამოკიდებულებები აქვს, ზუსტად ის წრფელები არიან
თერმოსოფლიოში და შესაბამისად აი ამასაც იდანვე თუ ჩვენ სწორად არ განვუსაზღვრეთ თქვათ რა არის შემთთვის მნიშვნელოვანი რატომ აი ბავშვი უნდა მივიღოთ მისი სურვილები უნდა მივიღოთ ჩვენ მნიშვნელოვან პრიორიტეტებად იმიტომ რომ შენ კი არ გეუბნები რომ ეს უნდა გააკეთო და ამას ახსნა განმარტებას მე არ ნებისმიერ ბავშვს უნდა აღვხსნათ თუ რაღაც უნდა გააკეთოს რატომ უნდა გააკეთოს აი უპირობო მორჩილება, აი უპირობო მორჩილება ბავშვების მიმართ, რასაც მშობლები ძალიან ხშირად ჩვენ ვიყენებთ სამწუხაროდ, არის ძალიან ცივი რამ. რაც საბოლოო ჯამში გვაყალიბებს ასე ვთქვათ ასეთი ფსიქოლოგის, ანუ მონური მორჩილების ფსიქოლოგის ადამიანება და შესაბამისად ჩვენს იდენტობაზე მოქმედებს. აი რაც უფრო თავისუფალია ბავშვი, რაც უფრო მეტად ვეკითხებით მასაც, რაც უფრო მეტად ვაძლევთ საკუთარი ემოციისა თუ აზრის გამოხატვის შესაძლებლობას, არის მით უფრო წარმატებული ადამიანი, მით უფრო დამოუკიდებელი, იმიტომ რომ ჩვენ ქვეყანაში ადამიანებს ძალიან დიდი ხნის განმავლობაში, დიდი ასაკის განმავლობაში უჭირთ იყვნენ დამოუკიდებლები, სწორედ აქედან გამომდინარე, რომ ჩვეულები არიან, რომ ვიღაცა მათზე უნდა ზრუნავდეს, ან მათ მაგივრად იღებს გადაწყვეტილებებს. ბავშვის უფლებებს ან ქარწმილებას რაც შეეხება ძალიან არ მიყვარს სიმართლე გითხრათ ეს სიტყვა და რაღაცა არც ეს მითადაც კი არ მსმენია, იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში ბავშვი ჩვენს რეალობაში უნდა იყოს ყველაზე მნიშვნელოვანი ადამიანი, ყველაზე მნიშვნელოვანი ინდივიდი, რომლის ირგვლივაც მოკლედ უნდა ტრიალებდეს სამყარო. მადლობა ლექსო, რელიგია ალბათ ერთ-ერთი ყველაზე სენსიტიური თემაა ადამიანებისთვის და ანტიდასალური განწყობების შესაქმნელადაც ყველაზე მოწყვლად სამიზნეს რელიგიასთან შეხება წარმოადგენს ხოლმე. რა შეგვიძლია ვთქვათ იმით საწინააღმდეგოდ რომ ევროკავშირში ინტეგრაცია რელიგიას დაგვაკარგინებს? მოდი შოთა წინა შეკითხვიდან მე დამრჩადი დანაკლისი რომ შეკონდა შეკითხვა კანონი დისკრიმინაციის შესახებ, ანუ ანტიდისკრიმინაციური კანონი, რომელიც ერთ-ერთი კანონი იყო, რომელსაც ყველაზე მეტი წინააღმდეგობები ჰქონდა, არამხოლოდ საპარლამენტოში და ჯგუფების მხრიდან, არამედ გარეშე ჯგუფების მხრიდან და ნახეთ რომ გაჩნდა ბევრი რაღაცა ფაშისტურად განწყობილი ორგანიზაციები თუ რაღაცა წარმონაქმნები. საკითხი, რომელსაც რა თქმა უნდა არამხოლოდ ამ საკითხს არეგულირებს, არამედ ძალიან ბევრ საკითხს ეხება. დისკრიმინაცია შესაძლებელია იყოს უამრავი სხვადასხვა ფორმით გამოხატული ადამიანის მიმართ. დისკრიმინაცია ნიშნავს იმას, რომ არათანაბარ პირობებში ჩააყენო ადამიანი მისი განსხვავებულობის გამო, იქნება ეს განსხვავება სქესის, კანის ფერის, სამუშაოს, სოციალური მდგომარეობის, შეშრულების პირების მხრივ, პროფესიის მხრივ, რელიგიის მხრივ, ორიენტაციის მხრივ თუ ასე შემდეგ. ორიენტაციასთან კავშირში, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე გავრცელებული მითი არის, თითქოს ევროკავშირი ლობირებს იმას, რომ ჩვენთან გეი ქორწინება, ეგრეთ წოდებული გეი ქორწინება, თუმცა ამასაც აქვს ძალიან ბევრი სხვადასხვა ასპექტები, არ არის მხოლოდ და მხოლოდ ესე ცალსახად გეი ქორწინება, არსებობს სამოქალაქო პარტნიორობის შესახებ ხელშეკრულება და სხვა მრავალი ქორწინება, კიდე ცალკე დეფინიცია არის. მე მინდა რომ ევროკავშირის მდგომარეობა აქ მოძებნე ხლად და 2014 წლის სტატია, თუმცა არსებითი დიდი ცვლილებები ამას შემდეგ არ განხორციელებულა, გარდა გერმანიის შემთხვევისა, რომელსაც უშუალოდ აღიარება მოხდა, უკვე 2018 წელს მოხდა გეი ქორწინების აღიარება გერმანიაში. მანამდე 28 სახელმწიფოდან მხოლოდ 7 ქვეყანაში, დანია, შვედეთი, პორტუგალია, ესპანეთი, ბელგია, საფრანგეთი და ნიდერლანდები იყო, სადაც ერთსქესიან ადამიანებს შესაძლებლობა ჰქონდათ ქორწინებისა. 9 ქვეყანაში კი შესაძლებლობა იყო იმისი, რომ პარტნიორობა ჰქონოდათ დაწესებული. რატომ ხდება ეს ყველაფერი ევროკავშირის მასშტაბით? და აქვე უნდა ითქვას, რომ 10 ქვეყანა, მათ შორის აქ შემიძლია ჩამოგითვალოთ იტალია, საბერძნეთი, პოლონეთი, რუმინეთი, სლოვაკეთი, ესტონეთი და ასე შემდეგ, ამ მიმართულებით კანონმდებლობაში არანაირ ცვლილებებს არ ახორციელებდა 2014 წლამდე, ანუ მათ არ ჰქონდათ ამაზე მზაობა, ანუ ევროკავშირი არანაირად არ ქმნის პერსპექტივას იმისი, რომ მაინც და მაინც აუცილებელი არის, რომ რაღაცა ესეთი ქორწინება მოხდეს ან სამოქალაქო პარტნიორობის შესახებ, იმიტომ რომ არსებული წევრების 10 წევრიც ამას არ აგულირებს, თუმცა არ შეიძლება ხაზგასმით თარიღმას ერთი წინადადება სამსაკითხთან დაკავშირებით დავამატებ, არ შეიძლება რომ არ ითქვას, რატომ არის მნიშვნელოვანი თუნდაც სამოქალაქო პარტნიორობის შესახებ ყველა ადამიანი თანასწორ პირობებში იყოს ჩაყენებული, განუჩევლად ისინი რა ტიპის სექსუალურ კავშირში იმყოფებიან ერთმანეთთან, ხო, ისინი არიან ერთნაირსქესიანი თუ სხვა, ასე შემდეგ, ადამიანს აქვს არჩევანი. აქედან გამომდინარე, რატომ ხდება რომ ამას თანაბარ პირობებში შესაძლებელია სახელმწიფომ ჩააყენოს და მათ შორის ლოგიკა იმ ქვეყნებში, რომელიც ჩამოთვალე, რა იყო? ის, რომ არსებობს სოციალური გარანტიები სახელმწიფოს მხრიდან, სოციალური პაკეტები, რომელსაც სახელმწიფო ოჯახების მიმართ ავლენს და ამ შემთხვევაში
ის განსხვავებულებით ცდილობენ, რომ თავისი სამოქალაქო პერსპექტივები უფრო გაუმჯობესებული ქონდეთ. რაც შეეხება რელიგიას, მე მინდა გითხრა, რომ საქართველო ისედაც მრავალ რელიგიური ქვეყანა, საქართველოში ძალიან ბევრი კონფესიებს ხვდებით. ჩვენ იმის მიუხედავად, რომ დომინანტი და ჩვენი ქვეყნის ისტორიის განსაზღვრელი იყო მართლმადიდებლური ეკლესია და რა თქმა უნდა მისი აღსარებლებიც ამ ქვეყნის ტერიტორიაზე მოქალაქეების თვალსაზრისით არის ყველაზე მეტი, ამის მიუხედავადაც მე ვფიქრობ, რომ საქართველოს ისტორიული, კულტურული განუყოფელი ნაწილი არის ის და განუყოფელი შემადგენელი არის ის, რომ ჩვენ ბუნებრივად ტოლერანტი ერი ვართ და თუკი ჩვენს ტერიტორიაზე რაღაცა ტიპის დაპირისპირებები ხდება რელიგიური ნიშნით, ეს არის ისევ და ისევ პროვოცირებული გარე ძალების მიერ, ან შიდა იმ ძალების მიერ, რომელსაც არ აწყობს საქართველოს განვითარება, საქართველოს ინტეგრაცია დასავლურ ძლიერ სტრუქტურებთან. იმიტომ რომ რელიგია არის პირადი საქმე, ის რაც შენ გწამს, ის არის შენი პირადი საქმე. ამის შესახებ შეგიძლია საერთოდ არავისთან არასოდეს არაფერი გამოიტანო ადამიანმა, მაგრამ ამის მიუხედავადაც ჩვენ ვხედავთ აგრესიულად განწყობილ ჯგუფებს, რომლებიც რაღაცა კომბლებით, ხმლებით, ხანჯლებით ცდილობენ, რომ თავისი უპირატესობა, ვითომ და უპირატესობა ძალიან მოკლედ, ძალიან მოკლედ შევჯამოთ, ძალიან გთხოვთ გადაცემა და გვიშვათ როგორ გესახებათ ჩვენი ევროპული მომავალი, ძალიან მოკლედ კიდევ ერთხელ. სოფუ დაიწყებ თუ დავიწყო? კარგი, როგორ მესახება ჩვენი ევროპული მომავალი? ნამდვილად მე ვხედავ საქართველოს ევროკავშირის ოჯახის წევრ ქვეყანად. ნამდვილად, იმიტომ რომ მზაობა, ჩვენი ვთქვათ დამოკიდებულებები, ჩვენი სწრაფვა ევროკავშირისკენ არის ასე ვთქვათ უკვე შეუქცევადი და ეს ასეც უნდა მოხდეს. ნამდვილად ვხედავ, სირთულეები ბუნებრივია არის და ნებისმიერ შემთხვევაში, როდესაც ხდები რაღაც ახალი ორგანიზმის წევრი, ამას რაღაცა ფორმით მოყვება ხოლმე გართულებები. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ როდესაც ვლაპარაკობ ქართულს, მე ვგულისხმობ ევროპულს, იმიტომ რომ ისტორიულად ეს ღირებულებები, რასაც მე ჩვენ საუბრის განმავლობაში შევეხეთ, ნამდვილად არის ჩვენთვის ასე ვთქვათ საერთო და სამწუხარო არის, რომ ესე დრო ცოტა გვაქვს, თუმცა იმ საკითხს ამ რელიგიურ თემასთანაც დაკავშირებით მხოლოდ ერთ დავამატებით, რამდენიმე ერთი თვის წინ დაახლოებით თბილისში ჩატარდა კონფერენცია გრიგოლ ფერაძის თემას ეხებოდა და სწორედ ფერაძე, რომელიც ვარშავის უნივერსიტეტში თეოლოგიის მიმართულებას კითხულობდა და რომელმაც ებრაელი ოჯახის გადასარჩენად თავი გაწირა, უკეთ იყო ის ჰუმანურობის, როგორც ევროპელი მოქალაქის გაგება, სიმბოლო, ზუსტად სიმბოლო ქართულ ევროპული, აი ზუსტად ქართველი ადამიანის ბუნება, როგორც ჩანს, როგორც ევროპის მოქალაქის ამ შემთხვევაში. ასე რომ საქართველო არის ევროკავშირის წევრი, ეს პროცესი არის შეუქცევადი და მიხარია, რომ ნამდვილად ჩვენი მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა ამ მიმართულებით ასე ფიქრობს. პრაქტიკულად როგორ წარმოვიდგენია, ამას გიპასუხებ და ნუ თეორიულადაც რა ხდება ამ თვალსაზრისით, ძალიან ბევრი აღარ მინდა რომ ვილაპარაკო, შეიძლება ბევრი ვისაუბროთ. პრაქტიკულად გვაქვს ესეთი მდგომარეობა, რომ ჩვენი მონოპოლია, ჩვენი მთლიანად ერის მონოპოლია პოვარი არის ვიზა ლიბერალიზაცია და ასოცირების ხელშეკრულება. ასოცირების ხელშეკრულება არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი დოკუმენტი, რომელსაც ხელი მოეწერა ორ მხრივად, საქართველოს მხრიდან და ევროკავშირის მხრიდან და ვფიქრობ, რომ არა საქართველოსი შიდა პოლიტიკური პრობლემები, რომელიც აი ესე ძალიან ნათლად გააჩანს, არ შევეცდები, არ შევეხო, მაგრამ რომ არა საქართველოსი შიდა პოლიტიკური პრობლემები, მათ შორის ნომერ პირველი ხაზი, რომელიც საქართველოს მომავალმა ხელისუფლებამ უნდა მოახერხოს და შეძლოს და რეფორმა გააკეთოს, არის სასამართლოს დამოუკიდებლობა, რომელიც სამწუხარო არის და ჩვენ უამრავი წლის განმავლობაში ამაზე ვსაუბრობთ, რომ არა შიდა პოლიტიკური პრობლემები, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ უკვე მზად უნდა ყოფილიყავით საქართველოს ევროკავშირში გასაწევრიანებლად, თუმცა ალტერნატივა იმისი და შესაძლებლობა იმისი, რომ საქართველოს სხვა კონკრეტული რაიმე მიმართულებით განვითარდეს და სისულელე არის ნებისმიერი უბლოკო სტატუსისა თუ ნებისმიერი ნეიტრალიტეტის ირგვლივ საუბარი, იმიტომ რომ შეუძლებელია საქართველოს შემთხვევაში ეს მიმართულება ლებები განხორციელდეს, ამაზე ცალკე საუბარი შეიძლება ცალკე გადაცემაში, თუმცა საქართველოს სხვა ალტერნატივა დღეის გადასახედით და ზოგადად ისტორიული არჩევანი და გამომდინარე არ გაარჩნია, იმის გარდა რომ გაწევრიანდეს დასავლურ ცივილურ სტრუქტურებში, ამ შემთხვევაში ევროკავშირში, ნატოში და საქართველოს მოქალაქეები მივალთ იქამდე, რომ ჩვენ ვიქნებით დაცული როგორც ინდივიდუალურ დონეზე, ისე სახელმწიფოებრივ დონეზე. დიდი მადლობა ლექსო ვალიაური და სოფიო რეზვიჩენკო იყვნენ დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმრები და ჩვენ დღეს საუბრობდით ევროკავშირზე, მითებსა და რეალობაზე. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, რომ იყავით დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმრები. მადლობა თქვენ, რომ ვიყურეთ ნახვამდის.